თვითონ ტატუსფერო მოწონდა და დავფიქრე და ვიფიქრე რომ იქნებეც დავიწყო და მეც გამომივიდა და გონი გამომივიდა და კიდევაც ვაკეთებ. ჯერჯერობით ამ ქალაქში ვარ მხოლოდ მე და ამ კულტურა, ეს კულტურა ამ ქალაქისთვის ჯერჯერობით ძალიან სიახლეა. თავიდან დავიწყე ხატვა, ანუ სახში, მე გავხსენე საკუთარი სტუდიო. მე საკუთარ სტუდიოში ხატავდი სადღაც დაახლოებით 4-5 თვე. მე ეს ამ სალონის მეპატრონემ გახსნა, როგორცა გახსნა ეს სალონი, შემოთავაზა ჩამოსვლა აქ. პირველი ტატუ გავაკეთე ჩემს მეგობარ გოგონას. ძალიან რთული ტატუ იყო, რადგან ის იყო ხერხემალზე. ძალიან ხერხემალზე სადღაც გაგარძელდა სამუშაო საათი, სადღაც 7 საათი. მაგრამ ძალიან გამიკვირდა ის, როცა ის გოგო ვაფშე ხმა არ მოიღო და ვაფშე არ ეთქინა. ტატუსფეროში ანუ არსებობს ისეთი სიტუაცია, როცა მასტერი არჩევს თავის სტილს და აგრძელებს მარტო თავის სტილის დახატვას. მაგრამ რადგან ამ ქალაქში მარტო მე ვარ, ეგრევე დავიწყო ხატვა და მარტო ჩემს სტილს ისე დავხატო. ანუ ბევრს თავიანთი ესკიზები აქვს და ეგრე არ გამოვა, მაგრამ მე პირადად მსიამოვნებს დახატვა რეალიზმის სტილში და ვცდილობ უფრო და უფრო უკეთესად დავხატო.